აი? ვაფშე ორივე სტუდია. ამა ორივე გადაკეცე ხო? შეძე შეძე და დაწოლი მაშაცია შეგ დაჟე. დაწოლი. ვა ვა. ასავლე ყირამალა გადატრალი ბასავლე. ჰა? ყირამალა გადატრალი ბასავლე. აბა მაშინ გიდა. დადე როგორ გეუნება? ესე? წინა რა გულ თავი. თავი არ დადო, ესადერი მაქსიმალურად აი. არა. მიდი, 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 პოსე მიყე, ფეხი მიყარი თან და გადატრიალი. მიყარი ფეხი. აი ეგრე. ხედა რა დილია? მიდი კიდე. კაი, მიდი, კაი.